სალამი ჩემო საყვარელო ხალხო. თქვენთან ისევ მე ვარ ნინო მესხელი და დღეს ჩვენ გვექნება საუბარი კუჭნაძლავის წმენდაზე. ალბათ ფიქრობთ, რას გადაგვეკიდა ეს ქალი კუჭნაძლავზე რატომ მუშაობს. მაგრამ მინდა გაგახსენოთ, რომ აი ეს კუჭნაძლავის წმენდის პროგრამა სჭირდება აბსოლუტურად ყველა ადამიანს. სჭირდება იმას, ვისაც აქვს კუჭნაძლავის პრობლემები, ვისაც აქვს ალერგიები, ვისაც აქვს დიაბეტი, ვისაც აწუხებს სახსრები, ვინც ემზადება ოპერაციებისათვის, ვისაც აქტიური სწავლა სჭირდება, ეს არიან სკოლის მოწაფეები, ეს არიან სტუდენტები, ეს არიან ქალები, რომლებიც ემზადებიან დაორსულებისთვის, ეს არის მეძუძური დედები, ეს არის ქალები შემდგომში პრედკლიმაქსურ და კლიმაქსურ პერიოდში. მოკლედ, აი ნებისმიერი დაავადება, რომელიც შეიძლება ადამიანს ჰქონდეს, იწყება იმით, რომ ორგანიზმში, სისხლში გროვდება შხამები, ტოქსინები, რომელიც წამლავს მას და არ აძლევს საშუალებას, რომ სწორად იმუშაოს. თუ ორგანოებმა იმუშაოს სწორად, თუ თირკმელებმა, თუ კუჭნაძლავმა, თუ ღვიძლმა, გულმა, ანუ ყველაფრის პრობლემა ხდება ის, რომ სისხლის შემადგენლობაში არ არის ის, რაც სჭირდება უჯრედსკვებისათვის. და ეს არის ბევრჯერ მითქვავს, ეს არის შესაბამისი 24 ამინომჟავა, 15 მინერალი, 12 ვიტამინი, 7 ენზიმი, რა ქვია, არამდგრადი ცხიმები და წყალი. აი ეს არის ჩვენი სისხლის შემადგენლობა. როგორც კი სისხლის შემადგენლობა იცვლება, უჯრედი ვეღარ ღებულობს იმ კვებას, რაც სჭირდება მას აღდგენისათვის და უშვებს დაღლილი და ძველი უჯრედების მაგივრად არახარისხიან უჯრედებს და ეს უხარისხო უჯრედები, ატიპიური უჯრედები იწვევს, ამ ატიპიური უჯრედების დაგროვება იწვევს სხვადასხვა დაავადებებს. რომც დაავადებები არ იყოს, აი თუ გაკლიათ ენერგია, თუ თქვენ გაღიზიანებული ხართ, თუ თქვენ ადვილად იღლებით, თუ ნებისმიერი პრობლემა გემართებათ, განსაკუთრებით ის ხალხი, ვინც ცხოვრობს მეგაპოლისებში, ანუ დიდ ქალაქებში, ყველა ადამიანი, ვისაც უნდა რომ შეცვალოს თავისი ცხოვრება, პირველ რიგში უნდა შეცვალოს თავისი სხეული და სხეულის შეცვლა იწყება კუჭნაძლავის წმენდით. იმიტომ რომ დაბადებიდან დღევანდელ დღემდე ნებისმიერ ადამიანს დაგროვილი აქვს ის, რაც მის ორგანიზმს, მის ორგანოებს უშლის, რომ სწორად იმუშაოს. თუ კუჭნაძლავი წესრიგში არ აქვს ადამიანს, მას ენერგია აკლდება. რატომ? იმიტომ რომ უჯრედი ვერ ღებულობს ისეთ კვებას. ნახეთ, ნებისმიერი ქრონიკული დაავადება. არ აქვს მნიშვნელობა რა დაავადება. არ აქვს მნიშვნელობა ეს კუჭნაძლავის დაავადებაა თუ სხვა რომელიღაცა ორგანოსი, მაგალითად გულის, თირკმელის, ფარისებური ჯირკვლის, თავის, ფეხის, ტვინის. არ აქვს მნიშვნელობა. ნებისმიერი იწყება იმით, რომ შესაბამისი პრობლემა იწყება იქ, სადაც შესაბამისი კვება არ მიდის. აი თავით ვთქვათ, ეს ნიშნავს, რომ აი ამ მომენტში თქვენ თავში იმდენი და ისეთი სისხლი არ მიდის, როგორიც არის საჭირო. ყურით ვთქვათ, ნიშნავს ისეთი და იმდენი სისხლი არ მიდის, რამდენიც არის საჭირო.
ღვიძლის პრობლემა გაქვთ, ისევ ნიშნავს, რომ იმდენი და ისეთი სისხლი არ მიდის. ფეხით კი ვართ, ისევ იმას ნიშნავს, რომ იმდენი და ისეთი სისხლი არ მიდის ამ უბანში და ისეთი სისხლი არის ხარისხიანი, ხარისხობრივად სისხლი შეიძლება არ იყოს ისეთი, როგორიც საჭიროა და რაოდენობრივად ამაზე სხვა დროს ვილაპარაკოთ. ძირითადად ხერხემალთან და რაღაცა ზეწოლასთან არის დაკავშირებული, თუმცა რაოდენობრივად ყველა შემთხვევაში, როდესაც დიდი ხნის განმავლობაში კვება არის დარღვეული, სისხლძარღვების შევიწროვება ხდება ნალექების გამო და ვიწრო სისხლძარღვი ნაკლებ და უფრო სხვა ხარისხის სისხლს ატარებს და ისევ დაუბრუნდით იმას, რომ იწყება კუჭნაწლავი. ესე იგი, სიმსუქნეა, სიგამხდრეა, გამონაყარია თუ ქავილია თუ ტკივილია თუ ვერ დაორსულებაა თუ რა ვიცი რა გითხრათ, ნებისმიერი ქრონიკული პრობლემა არის კუჭნაწლავის წესრიგში არ ქონა და ყველა დაავადება, რომელიც ითვლება მოურჩენლად, აი მაგალითად ფსორიაზი, აი მაგალითად ვიტილიგო, აი ყველა შემთხვევაში ეს დაავადებებიც მედიცინაში ითვლება, რომ ის მოურჩენელი დაავადებები. ეს არის შორს წასული კუჭნაწლავის არასწორი მუშაობა. რატომ? აქაც სხვადასხვა მიზეზები შეიძლება იყოს. შეიძლება თანდაყოლილი მიზეზებიც იყოს. ამ თანდაყოლილი მიზეზებს შეიძლება გაუმკლავდეთ იმ შემთხვევაში, თუ რაღაცა ორგანოს ნაკლებობით არ გაჩნდა ბავშვი, თუ რაღაცა არ აქვს იმ ორგანოებიდან, რაც უნდა ჰქონდეს, მაშინ სხვა პრობლემაა და ქირურგების და სხვა სპეციალისტების გადასაწყვეტია. დანარჩენ ყველა შემთხვევაში შეიძლება შეცვლა და როგორ შეიძლება შეცვლა? ისე, რომ კუჭნაწლავი უნდა გაიწმინდოს. იმისაგან, რაც არის დაგროვილი, იმისაგან, რაც შამავს, იმისაგან, რაც ენერგიას ართმევს, იმისაგან, რაც ტკივილს აძლევს. ესე იგი, ჯამთელი კუჭნაწლავი ნიშნავს ჯამთელ იმუნიტეტს. ისე სიტყვა იმუნიტეტი ლათინურიდან რო გადმოვთარგმნოთ, გაწმენდას ნიშნავს, წმენდას, განწმენდას ნიშნავს. მაშასადამე თუ სხეული არ არის გაწმენდილი, იმუნიტეტიც დაბალია. ეხლა დღევანდელ დღეს, როდესაც პანდემია გვაქვს და ყველა იმ სიტუაციაში ვართ, რომ რა იქნება ხვალ, ვინ ავად გახდება, ვინ ცოცხალი დარჩება და ვინ გადაყვება ამ პრობლემას, განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი ხდება ის, რომ სხეული ისეთ წესრიგში იყოს, რომ სერიოზულ პრობლემას არ უქმნიდეს ჩვენ ჯანმრთელობას. ალბათ თვალყურს ადევნებთ, რომ სიკვდილი და პრობლემა აი ამ კოვიდის დროს ემართება იმას, ვისაც აქვს ქრონიკული დაავადებები, სერიოზული, ეს ერთი, და იმას, ვისაც დაგვიანებით მოუხდა მიმართვა. აი ეს ორი ვარიანტია. მაშასადამე პირისპირ ვდგებით იმ საკითხთან, რომ საჭიროა კუჭნაწლავი მოვიყვანოთ წესრიგში. ახლა როგორ უნდა მოვიყვანოთ? რა არსებობს? არსებობს, მე შემიძლია გითხრათ, რომ 70%-ში წყალხსნადი ტოქსინები გამოყავს კორალის წყალს. იმას თუ დაუმატებთ H5-ას, ეს არის შესაძლებლობა, რომ გავანეიტრალოთ ის არასწორი უჯრედები, ანუ ანტიოქსიდანტია, ძლიერი ანტიოქსიდანტი. აი, სერიოზული ტკივილის დროს რამდენიმე კაფსულა H5-ი წყალში რო გახსნა და 2 კლუპი რო დალიო, ეგრევე თავის ტკივილი გაგილის. აი, ესეთი თვისებებიც აქვს.
იმ ფეხმა რო იცის აი გამეკვანძა გამენასკვა ფეხის საშინელი ტკივილი იცის ეს არის სისხლძარღვის პრობლემა ესეთ შემთხვევაშიც აი ორი კაფსულა რო ჩააგდოთ ერთ ჭიქაში და რამდენიმე ყლუპი დალიოთ მომენტალურად ეს პრობლემა იხსნება ანტიოქსიდანტი საჭიროა ესე იგი ორი ვარიანტი არსებობს კორალში კუჭნაწლავის წმენდისა. ერთი არის დეტოქს პროგრამა. კორალ დეტოქსში შედის წყალი, შედის H500, შედის ასიმილატორი, ეს არის ფერმენტი, რომელიც მონელებას აუმჯობესებს იმისათვის, რომ ახალი არასწორი უჯრედები არ გაჩნდეს და ეს არის ლეციტინი. ლეციტინი არის ის პროდუქტი, რომელსაც ცხიმხსნადი ტოქსინები გამოყავს ორგანიზმიდან. აი ეს არის ძალიან კარგი ვარიანტი. ვისაც აქვს უკვე რაღაცა პრობლემები, ხილული, მაგალითად სერიოზული ნაწლავების პრობლემები, ღვიძლის პრობლემები, ისა რა ქვია, დისბაქტერიოზი და აი იცის, რომ სერიოზული ქრონიკული პრობლემები აქვს, არის მეორე ვარიანტი, ძალიან საინტერესო ვარიანტი, ამას ქვია ზდაროვი კიშეჩნიკ, ჯამთელი კუჭნაწლავი. რა შედის მის შემადგენლობაში? 17 პროდუქტი შედის. 17 პროდუქტი. და გაყოფილია აი ამ პრეპარატების მოქმედება სამ ნაწილად. პირველი 10 დღე იწყება აქტიური წმენდა კუჭნაწლავისა. ამაში შედის ისეთი პროდუქტები, რომელიც ანტიპარაზიტულიც არის, ინტოქსიკაციის მომხსნელიც არის, ღვიძლის გამაძლიერებელი, კუჭნაწლავის მოქმედების გაუმჯობესებელი, სისხლის მიმოქცევის გაუმჯობესებელი და ასე შემდეგ. ანუ გამოყავს წმენდავს და გამოყავს ტოქსინები. მეორე 10 დღე ეს არის თანდათანობით აღდგენა კუჭნაწლავის მუშაობისა. რა არის აქა? აქ არის ისეთი პროდუქტი, რომელიც აძლიერებს ღვიძლს, აძლიერებს კუჭს, აუმჯობესებს მონელებას, აძლიერებს დაშლას პროდუქტის, ანუ უფრო ადვილად იშლება შემადგენელ ნაწილებზე საჭმელი, რომელიც მიიღო ადამიანმა და შესაბამისად ის ისა რა ქვია პრობლემები არ ჩნდება. ამასთან ერთად არის დისბაქტერიოზის სამკურნალო პროდუქტები აქა, რომელიც ხსნის მაგალითად აი ანტიბიოტიკების მიღების შემდეგ, სერიოზული დაავადებების შემდეგ, ოპერაციების შემდეგ, როდესაც იძულებულია ადამიანი, რომ ძალიან სერიოზული მედიკამენტები მიიღოს, კუჭნაწლავის ტრაქტის მუშაობა ძალიან ფერხდება და ფუჭდება და ამისათვის წმენდის შემდეგ აღდგენა სჭირდება მერე იმ სიტუაციის, რაც შეფერის სწორად მუშა ნაწლავებს. და შემდეგი 10 დღე ეს არის ნორმალიზაცია კუჭნაწლავის ტრაქტის მუშაობისა და იმ შემადგენელი ნაწილების მიღება, რაც აი წეღან ჩამოუთვალე საჭიროა უჯრედის განახლებისათვის. ესე იგი 30 დღიანია პროგრამა. პირველი დეტოქს პროგრამაც 30 დღიანია და ეს ზდაროვი კიშეჩნიკ პროგრამაც არის 30 დღიანი. გააჩნია ვის რამდენად სერიოზული პრობლემა აქვს. ეს არის პირველი ეტაპი, რომელიც ადამიანმა უნდა ჩაიტაროს და აბსოლუტურად ყველა, ვინც ამას იხმარს, აღნიშნავენ, რომ ენერგია მოემატათ, განწყობა უკეთესი აქვს, თავის ტკივილებმა გაუარათ, ქრონიკული პრობლემები ისა რა ქვია მოიცილეს ქრონიკული პრობლემები. ხალხი, რომელიც წლების განმავლობაში რაღაცა დაავადებებით დადიოდა, გაუმჯობესებას აღნიშნავენ ერთი თვის მანძილზე, აი ამა თუ იმ
პროდუქტის მიღებისას. ისეთ შემთხვევებში, როდესაც შორს წასული არის დაავადება, რომელიღაცა, კიდევ არის 14 დღიანი პროგრამა, რომელსაც კალავადა ჰქვია და ძირითადად ამას ხმარობენ აი სერიოზული პრობლემების დროს, აი ამ გაწმენდის შემდეგ. ესე იგი, ძირითადი პრობლემა რომ მოაცილეს და მერე ღრმა წმენდა ძალიან ხშირად შედეგები და აი ყველაზე აღსანიშნავი და ხილულად გამოხატული შედეგები არის ხოლმე უშვილობის დროს, როდესაც ერთი თვე აი წმენდით გააკეთებენ და მერე 14 დღიანი კალავადა. როგორც წესი, ამის შემდეგ დაურსულება ხდება, იმიტომ რომ ორგანიზმი იწმინდება იმისაგან, რაც უშლის. ყველა შემთხვევაში უშვილობის პრობლემა არის რაღაცა ინტოქსიკაცია, რომელიც არ ჩანს ჩვეულებრივ ანალიზებში და მინდა გითხრათ, რომ არსებობს 100-ზე მეტი რაღაცა, ბაქტერიები, ტოქსინები, ვირუსები, რომელიც შეიძლება იყოს ორგანიზმში და რისი დადგენაც ლაბორატორულად ვერ ხერხდება, იმიტომ რომ საუკეთესო ლაბორატორიებში 7-8 სხვადასხვა თქვათ პარაზიტიანი ინტოქსიკაცია შეიძლება დაადგინოთ, დანარჩენი არ დგინდება და აი ეს მთლიანად კუჭნაწლავის წმენდითი მოქმედება ძალიან კარგ შედეგს იძლევა. არ არის ეს პროდუქტები ჩემი გადმოსახედიდან ისეთი ძვირი, რომ ვერ შეძლოს ადამიანმა, იმიტომ რომ აი ქრონიკული დაავადებების არსებობის შემთხვევაში ბევრად უფრო მეტ თანხას ხარჯავენ ხალხი თავის გამოკვლევებზე, ექიმების ვიზიტებზე, წამლების მიღებაზე რაღაცა და არც შედეგი ისეთი არ არის და ეს არის გარანტირებული შედეგი, იმიტომ რომ როგორც კი სხეული გაიწმინდება იმისაგან, რაც უშლის, შედეგიც გამოდის შესაბამისი. ამით მე დავამთავრებ დღეს საუბარს კუჭნაწლავის წმენდაზე. ვფიქრობ, რომ ის ხალხი, ვისაც დაუჯდება ჭკუაში, კარგი იქნება, რომ დამიკონტაქტდეს, მაგალითად, ერთი და მეორე, გეტყვით ახლა, რამდენი $86 ღირს, აი მაგალითად ზდაროვიკი შეჭნიკ, რომელშიც 17 პროდუქტი შედის. ეხლა 17 სათითაოდ რო იყიდოთ, საშუალოდ $15-დან $35 ღირს თითოეული და წარმოიდგინეთ ეხლა ეს კომპლექსში როა, რამდენად ძლიერი მოქმედება ხდება ორგანიზმზე და რამდენად შედეგიანია. ძალიან კარგ შედეგს იძლევა, ისე რომ მე გთავაზობთ, ვისაც ჭკუაში უჯდება, რომ სხეული მოიყვანოს წესრიგში და გაანთავისუფლოს იმ ინტოქსიკაციიდან, რომელიც თქვენ გაქვთ დაგროვილი და ქრონიკული დაავადებისაგან გაანთავისუფლოს თავისი სხეული, აი ეს გზა არის ძალიან მისაღები და ძალიან ადვილი. იმიტომ რომ ეს არ არის ნემსები, ეს არ არის გაუთავებელი ანალიზები, ეს არის პროდუქტები, რომელსაც დღეში 2-ჯერ, 3-ჯერ სვავთ ერთი თვის განმავლობაში, ძალიან რბილად და ყოველგვარი გამწვავებების გარეშე ღებულობთ შედეგს და ტკბებით იმ შედეგს მინდა გითხრათ. ამით დავამთავრებ დღეს და ინტერესი, ვისაც გაუჩნდება, ვისაც მოუნდება სხეულის წესრიგში მოყვანა, მომმართეთ პირადში. კარგად ბრძანდებოდეთ.